მე ეკობრება გამარჯვება თქვენთან ერთად არის კოკო და დღეს ჩვენ უნდა გამოვასწოროთ ამ მატჩში 3-1 რომ თურქეთი მოვიგო, თამაში უნდა გამოვასწოროთ, რომ ჩვენ დამოვიგოთ. აი ეს უნდა გამოვასწოროთ. აი მეგობრებო, მოდით გამოუშვამ ახაზიშვილი, ანუ მე თვითონ დავამატებ. უბრალოდ მომინდა ნიკა კვეკვეს კი ძალიან მაგარ გოლებს იტანს ხო და ზამნას არ ვაკეთებ მე. ყველაზე მაგარ გოლებს რა. დუალიშვილი ძალიან მაგრებს, აი ძალიან მაგრებს იტანს ისე რომ возможно, удастся зайти за оборону. ანუ ამ თამაში ესე აი ესეც იტანს, აი ესაც სადღაც უფრო აი სადღაც 80 ან 100 მეტრი კარებიდან და გოლს იტანს. აი ესეთი ორი გაიტანა ან სამი ძალიან მაგარი გოლები იყო, ოღონდ ცოტა ადამიანი იყო წინ. ანუ დაცვა. Справа насквозь. აი კვარაცხელია. დღეს უნდა გამოვასწოროთ. На открытом пространстве четкий обзор ворот. Это был потрясающий сейв. აი ეს ნიკა კუკეს, არა ეს. აი ეს ეხა удар с расстояния. ვაიმე, настоящий вызов для вратаря. აი აუტია და ეს ჩემია. Сейчас теряют преимущество. ქართველებისა. ანუ поэтому мы начнем с этого вбрасывания. Вратарь относительно спокоен. აი ეს ჭირი რა მაგარი. ოუ, კი, აი ცოტა და გოლს გავიტანდი რა. ნახეთ მეგობრებო, ეს მალხაზიშვილი იყო, ანუ მე. ონ კულტურზე გავიდა. აუ რა მაგარი მიყარეა მოუწევთ ახლა. გაუც. Удар с угла. Убрать мяч с пути. Поиск полосы паса. Промахнулся. ვაიმე, აი ცოტა და გოლს გავიტანდი რა. ნახეთ. ოღონდ ძვერს მიარწყვა, მე ვხედავდი ძვერს მიარწყვა. Длинный бросок. ვა. Очень своевременный перехват. Сквозная передача. Это великолепный вынос. Отбивает мяч вперед. Сквозной мяч. Попытался сделать сквозную передачу. Красивая сквозная передача. Хороший сквозной мяч. ვონ შეცდომას არ დავუშვებ. აი ახლა მეგობრებო დაიწყება ერთი გოლი. ერთი გოლი და ფშიო. ეხლა ნახავთ მეგობრებო როგორ 1-1-ზე გავაკეთებ. Вот и мяч. წავედი. Поиск полосы паса. Шансы есть? О, блестящая вратарская игра. Он в ворота! აუ, ძვერს მიარწყა რა. არ არსებობს. Поэтому мы начнем с этого вбрасывания. Проталкивает мяч вперед. კაი. ნუ მატჩი კიდევ არ დამთავრდა, თორემ მალე. Тяжелый удар. აუ, მამარდა რა აიღო. ნუ მეგობრებო, სამწუხაროდ დაამატეს 3 წუთი. და 3 წუთი გავიდა. Большое ожидание. Вратарь сыграл აი არა უშავს ერთი გოლი. არა, არაფერი არ ნიშნავს, არ ნიშნავს. ძალიან მაგარია ეს, თურქები მოიგებენ ეს არ ნიშნავს. კაი. Много чего можно рассмотреть. გულერი იწყებს, ესე იგი გულერები. Начинается второй тайм. Хорошая игра 1-1. Пропущенный. Мамаджики, Проведение мяча вперед! აუ, ნახეთ ახლა რას გავიტანე. Он в ворота! გოლი, გოლი, 1-1, 1-1, 1-1, 1-1. აბა მეგობრებო, ნახოთ 2 კითი იქნება და მოვიგებთ აი ამას გავაკეთებთ რა. Снова. Отбивает мяч вперед. უდე ბაბა უდე უდე ბაბა. Проталкивает мяч вперед. Очень своевременный перехват. აა საბალობჟანიძე. მოც საბალობჟანიძე რაც კაია. Хорошее движение мяча и достойная позиция. ლობჯანიძე ესე. Красивая сквозная передача. Возможно, удастся зайти за оборону. მიქაუტაძე 1-1 1-1. Великолепно! ო ვერ ხო თუ ვერ გავიტანდი, ნერვიულობდი. 2-1 ვშა მოვიგეთ. შახი დამატა. всё. კინაღა აი ძვერს აი კინაღამ ძვერს მოხდა რა. უ როგორ გადარჩი. Отбивает мяч вперед. მეგობრებო, მე შემიძლია. მეგობრებო, მე შემიძლია. მეგობრებო, მე შემიძლია ვიტყვი. Захват. კვარ ცივია თუ ცხელია, ხუშა კვარაცხელიას წაართვეს. Останавливают эту атаку. ოპა, მომატყუ ერთი. Это грубая კინაღა. игра. აუ, Игрок მთელი определенно ორ получит აი предупреждение. კიდევ შედი. ამათ არაფერი არა. თუ კიდევ ყვითელს მივიღებს Они хотят დამატა. создать пространство. აუ, ასე უკვე დვალიშვილზე წამენას გავაკეთებ, ძალიან ცოტა თამაშობს. აა, 194 და იყოს ეს მიქაუტაძე. მიქაუტაძე, აი, ეს მეგობრებო, ეს ხო მიქაუტაძე უბრალოდ მე დავაწერე. Попытался сделать сквозную передачу. ჟორჟ მიქაუტაძე. Длинная передача. ოპა. Позиция сзади. აი ეს თურქებო, იტირეთ, ირტირეთ მოდით. Прекрасная работа ног. უე! პენალტია, Это очень очевидная желтая პენალტია, карточка. პენალტია, ჩემი აბურთი პენალტია. მეგობრებო, პენალტია. არა, აი, არა, საინტერესო მე დავაგრე, პენალტია, მე უნდა გავიტანო. Замены готовятся. Готовятся к быстрому удару. Играет в длинную. აუ, საბოლოო ჟენდიც რა მისცა. Длинный пас вперед. ესეც ნორმალური იყო, ესე გეტყვით. Хорошо сохраняет владение. Вырываемся. აუ, როგორ მოატყუა. Это აუ, очевидно. პენალტია, ვაშა, ვაშა, ვაშა. ეხლა მეგობრებო, ნახეთ რას გავიტან. გოლი! აი, 3-1. ბრატ. გონი უკვე მოვიგე 3-1. გონი, ხო? ხო, 3-1. დღეს მე მოვიგე 3-1, ხო და იმ დროს თქვენ მოიგეთ. Сквозной мяч. თქვენ მოიგეთ. Проталкивает мяч вперед. Очень своевременный перехват. ოთხით, აა, Судья дал свисток, и у нас 3-1. окончательный счет. თურქებო 3-1 ტირილი გინდათ? კი, მგონი გინდათ. აბა ვნახოთ მეგობრებო, აი ეს ყველა ისა გოლები, რომელიც გაიტანა. აი ახლა მე მოტყუება შეიძლება, არ მინდოდა, იმიტომ შეიძლება რომ შეიძლებოდა რომ ის რა ქვია წაგვართას ეს საბალობო ეს ცივად ჩვენი ხუჯი კვარცხლეს. 99 წუთზე უდო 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 უდო. კაი მეგობრებო, კარგად თქვენთან იყო ალექს კოკო და დღეს მე ვთამაშობდი ფეხბურთს და რომ ჩვენ მოგვიგო თურქეთი, ეხლა მე მოვუგე 3-2, ანუ ჩვენ საქართველო და კარგად.